ციხის შემთხვევაში ის რომ ადამიანებს ციხეში ურტყავდნენ მე ვიცოდი და ჩემგანში ყველამ იცოდა ანუ ის რომ ეგეთ წოდებული კარანტინის დაშლა თუ რაღაცა ხდებოდა ანუ ვინ შედიოდა ციხეში მათ რომ ურტყავდნენ ისევ როგორც ის რომ საკნებში ვიღაცა თუ დაილაპარაკებდა შემოდიოდნენ და ვიღაცებს სემდნენ მე ეს ვიცოდი იცოდით ეს არ იყო პრობლემა და ჩემგანში მო პრაქტიკ ყველა მიცოდა, იმიტომ რომ მე მყავს გარშემო არის, მათ შორის ახლობელი ადამიანები, რომლებიც ჩემი აზრით, ხო